წარმოიდგინეთ, რომ ვერ გრძნობდეთ ხელის ჩაგიდებას, ან არ შეგეძლოთ ხილების აღქმა, როდესაც პერანგის შეკვრას ცდილობთ. მილიონობით ადამიანს უწევს ცხოვრება პარალიზითა და პერიფერიული ნეიროპათიით, რაც გულისხმობს იმას, რომ სხეულში ნერვული დაბოლოებები დაზიანებულია და მათ არ შეუძლიათ შეხებათა შეგრძნება ხელებსა თუ სხვა კიდურებზე. თუმცა ეს ყველაფერი შესაძლოა სულ მალე შეიცვალოს. ფეინშტეინის უნივერსიტეტის სამედიცინო მკვლევართა ჯგუფმა შეძლო ისეთი ტვინის იმპლანტის შემუშავება, რომელიც ადამიანებს ხელებში შეგრძნებებს უბრუნებს. ადამიანზე ჩატარებული პირველი ცდით პოტენციურად შესაძლებელი ხდება მილიონობით ადამიანის ცხოვრების შეცვლა. ეს გარღვევა მეცნიერებას აძლევს მეტ საშუალებას იმუშაონ მსგავსი დაზიანებების მქონე ადამიანებთან. კვლევა ჟურნალ Brain Stimulation-ში გამოქვეყნდა. კვლევრებს შეგრძნებების აღდგენა აქამდეც მოუხერხებიათ სხვა მეთოდებით, თუმცა ახალი კვლევა წინ გადადგმული ნაბიჯია, რადგან მეცნიერებმა შეძლეს ტვინის შედარებით შეუღწევად ადგილებამდე მისვლა, რამაც თითებში გრძნობელობის აღდგენა შესაძლებელი გახადა. სისტემა შემდეგი პრინციპით მუშაობს. ნეიროქირურგმა ჩაატარა მინიმალური ინვაზიური პროცედურა, რაც ელექტროენცეფალოგრაფული ელექტროდის ტვინში იმპლანტაციას გულისხმობს. პროცედურა 2 პაციენტზე ჩატარდა და ორივე მათგანმა ოპერაციის დასრულების შემდეგ ხელებში, კიდურების ბოლო ნაწილში შეგრძნებების დაბრუნება იგრძნეს. ასეთ ტექნოლოგიებზე დღეს უკვე მრავალი კერძო დაწესებულება მუშაობს, მათ შორის ილონ მასკის Neuralinkიც, რომლის მთავარი მიზანიც სწორედ სხვადასხვა პარალიზის მქონე ადამიანებისათვის ცხოვრების გამარტივება და შეგრძნებების დაბრუნებაა. მოიწონეთ და დააკომენტარეთ კოდის ეს ვიდეო და რაც მთავარია, გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი.